რეკლამე მინდა გესაუბროთ მდგომარეობაზე, რომელიც ალბათ მსოფლიო მოსახლეობის უმეტესობას აწუხებს. ეს არის არასაკმარისი დასვენება, გადახლა, უძილობა, ემოციური ფიზიკური გადატვირთვა, ღამის თევა, სირთულეები პირად ურთიერთობებში, ამას დავუმატოთ ორწლიანი პანდემია, ციკვი იზოლაცია, ციკვიც არ იყოთ, კარგი დიდი იყო და რას მივიღებთ? რას მივიღებთ? ამეშალა ნერვები რას მივიღებთ? ძნელი გამოსაცნობი არ იქნება და ეს ალბათ ნევროზი არის. ნამდვილად ასეა, სწორი პასუხი აქვს დარბას. Ცოტა ნევროზი ახმის გავლენას ჩვენ ცხოვრების ხარისხზე, თუმცა არა ჩვენს მიერ რეალობის ადეკვატურად აღქმაზე. ზოგადად ნევროზის სიმპტომებია უმიზეზოდ განვითარებული ემოციური დაძაბულობა, განგაშის მდგომარეობა, ფიზიკური დაძაბულობა, კუნთების დაჭიმულობა, უძილობა, უძმივი გადაღლილობის შეგრძნება, სისუსტის შეგრძნება, თავის ტკივილი, მეხსიერების დაქვეითება, დაბალი ან პირიქით მომატებული თვითშეფასება, არასტაბილური ხასიათი, არაადეკვატური გაღიზიანება, ჰაერის უკმარისობა, გულის ცემის გახშირება, უფლიანობა და ასევე მერყევი არტერიული წნევა და კიდე მეცაც გეტყვით, პანიკური შეტევა, ირაციონალური შიშები, ხანძრი პერიოდში ნევროზის არსებობამ შეიძლება იმოქმედოს ჩვენს ჯანმრთელობაზე და გამოიწვიოს იმ სისტემების პრობლემები, როგორიც არის მაგალითად გულ-სისხლძარღვთა სისტემა, შეიძლება ასევე კანზე ეგზემა გამოიწვიოს, ასევე იმუნური სისტემის დაქვეითება და ზოგადად ხანგრძლივი ნევროზი მნიშვნელოვნად ამცირებს და აქვეითებს ქმედით უნარიანობას. აუცილებლად დროულად უნდა მოხდეს დიაგნოსტირება და დროულად უნდა მიმართოთ სპეციალისტს. Ხოდა დრო არის ახლა მივმართოთ სპეციალისტს და შემოვიპატიჟოთ ის სტუდიაში და მასთან ერთად გავიაროთ, რა უნდა გააკეთოს ადამიანმა, თუ კი ამოიცნო ის სიმპტომები, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ რეზო. ჩვენთან სტუმრად არის მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, ფსიქიატრი ნინო ოკრიბელაშვილი. მოგესალმები. ახლა მგონი რომ ისეთი მნიშვნელოვანი რჩევები უნდა გავცეთ, იქიდან გამომდინარე რომ აღმოჩნდა რომ მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს ერთხელ მაინც ალბათ უხსენებია რომ ნევროზი მაქვს სხვადასხვა ჩივილების გამო. ასეთი მასიური პრობლემაა ეს მართლა? და ვთქვა რომ ტერმინი ნევროზი ძალიან მოძველებულია, ეს უბრალოდ მოსახლეობაში გამოიყენება ერთადერთი მიზნით რომ გარკვეული ქოლგის ქვეშ მოაქციოს შედარებით უფრო ნაკლები სიმძიმის ფსიქიკური ჯანმრთელობის დარღვევები და ძირითადად ამ ჯგუფში გაერთიანებულია ის, რა ძალიან ახლოსაა ნორმალურ ადამიანურ გამოცდილებასთან. Კერძოდ ესაა შფოთვითი დარღვევები, რომელიც შესაძლებელია თავიდანვე პანიკური შეტევით დაიწყოს და შემდეგ მისი გადამუშავების პერიოდში ადამიანს განუვითარდეს თამხლები პრობლემები, როგორიცაა მაგალითად დეპრესიული გუნებგანწყობა. შესაძლებელია გაუჩნდეს აზრი, რომ ის გაგიჟდება, დაკარგავს კონტროლს თავის ქცევაზე. ეს არის ძალიან დიდი სპექტრი პრობლემებისა, რომელშიც განიხილება ასევე ობსესიურ კომპულსიური, ანუ აკვიატებულ მდგომარეობათა ნევროზი. ამ ჯგუფში განიხილება ასევე პრობლემები, რომელიც დაკავშირებულია მოტორულ აქტივობებთან, მაგალითად დისოციაციური მოტორული დარღვევები, როდესაც მაგალითად ხელი დაეკრუნჩხა, ფეხი დაეკრუნჩხა, გონებას კარგავს, მეხსიერება ამოვარდა და ასე შემდეგ. ძალიან ხშირად მოგმართავენ, თქვენ აბსოლუტურად მართალი ხართ, იმიტომ რომ ბოლო სამი წლის განმავლობაში საკმაოდ მოიმატა ეგრეთ წოდებულმა კუმულაციურმა სტრესმა, ასე შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ აი მთელი პრობლემები აი ამ ბოლო სამი წლის განმავლობაში დაგროვდა და აზვირთდა და დაახლოებით მოსახლეობის თუ 10-25-27%-ამდე არის ზოგადად პოპულაციაში, სადაც არა დიდი შფოთვა. ასეთი პანდემიური გამოცდილება ჩვენ არ გვქონია ჩვენს რეალურ რეჟიმში და დღეს უკვე საუბარია რომ მოსახლეობის 50-60% აი ამ მოცულობაში ამა თუ იმ მოცულობით წარმოადგენს იმ სიმპტომებს, რომელიც ფოთვისთვის არის დამახასიათებელი. რამდენად ხდება თვითონ პაციენტი, რომ ექიმთან მკურნალობის საჭიროების წინაშე დგას? იმიტომ როგორც ეს მადლობა მე სტრესში ვარ და ნუ რა მოხდა, გავუმკლავდები თავად. პირველი და უმთავრესი, როცა ვსაუბრობ
stresze, stresi არის ორი ტიპის. Ერთი არის მამობილიზებელი, დადებითი, ის რომ მე მაგალითად უნდა გადავლახო რაღაც ყოფითი თუ რეალური პრობლემები და ამ შემთხვევაში სტრესი პირიქით კარგიც არის, მაგრამ როდესაც ეს სტრესი გახანგრძლივებულია, პროლონგირებულია, რა თქმა უნდა, ხდება ცირე სტრესების ზედდება ერთმანეთთან და საბოლოო ჯამში ურთულეს პირობებში შეიძლება აღმოჩნდეს ადამიანი. Შფოთვით დარღვევებსა და მძიმე ფსიქიატრიულ პათოლოგიას შორის არის ის, რომ ადამიანი თვითონ გრძნობს, რომ მას დახმარება სჭირდება. Და როგორია მკურნალობა? ეხლა ზედდება აი ამ პრობლემების და უცებ დიდი თაიგული. Აი იმ და თაიგულამდე მისვლამდე ალბათ ლოგიკურად მკურნალობის დაწყება იქნება კარგი ნაბიჯი. Აქაც დიფერენციაცია საჭირო. Არის მდგომარეობები, რომელთა გამკლავება ადამიანს წამლის გარეშე შეუძლია. Შფოთვით დარღვევებს ახასიათებს პერიოდული აღმოცენება, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საქმე ეხება ეპიზოდურ პაროქსიზმულ შფოთვას ან მაგალითად სოციალურ ფობიას. Თუ არ გადის სოციუმში, ის კარგად გრძნობს თავს, მაგრამ ხანგრძლივი დეპრივაციის მერე, როგორც მოყვა პანდემიას, გავიდა სოციუმში და თელმა მისმა პრობლემებმა გაიღვიძა. ამიტომ აქ საუბარი მედიკამენტების ჯგუფებზე თუ მიდგება, რა თქმა უნდა, პირველი ეტაპი მაინც არის თვითდახმარება. Მე ყოველთვის მოუწოდებ, რომ წამლის გარეშე შეიძლება პირველი ნაბიჯები, აი მაგალითად მეტი ინფორმაცია გაიგოს, რა სჭირს იმის შესახებ, ნახოს, რომ ის მარტო არა ამ პრობლემასთან, რომ ბევრი ადამიანი ამ პრობლემაშია. Მაგრამ ძალიან ადვილი ეს უთხრა ადამიანს, რომელსაც აქვს კლასიკური განცდა, რომ მოკვდება. აი ესეთი მწვავე პიკზე, ხო, ნუ ძალიან. მაგრამ როდესაც მაგალითად გენერალიზებული შფოთვითი აშლილობა აქვს, როცა დედა სულ დაძაბულია, აბა შვილი როგორ გავიდა დღეში, ადჯერ რეკავს, საღამოს საათებში მაგალითად მოზდის ცუდი აზრები, რომ ვაიმე, რამე ცუდი ხო არ დაემართა, ასეთი და იმდენად დაძაბულები არიან ხოლმე ეს ადამიანები, რომ კუნთოვანი ტკივილის გამო მიმართავენ ექიმს. მთლიანად აი სარტყელი, გუმკერდის სარტყელი არის ერთქვად ქცეული, ამიტომ რომ დაჭიმული და მოჭედებული ნევროზი. კი, კი, ესეც არის მდგომარეობა დარწმუნებული, რომ ეცნო ეს განცდა. კი, ბატონო, მაგრამ აქვე უნდა ვთქვა, რომ მანამ სანამ ექიმს მიმართავენ, არსებობს ცნობილი საშუალებები. ესაა რელაქსაციური ტექნიკა, ესაა სუნთქვითი ვარჯიშები. ასევე არსებობს ფიტო საშუალებები, ანუ მცენარეული დანამატები, რომელმაც შესაძლებელია გარკვეულ პერიოდში ეს ადაპტაცია გადააგატანინოს. Და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და ჩვენ ვიცით, ეს არის, რომ ნებისმიერმა ადამიანმა უნდა ეძინოს სრულფასოვნად, ანუ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. Აი რა შეგვიძლია როგორ ვთქვათ? სილის დარღვევა და პრობლემა. ძალიან მაღალია, ნამდვილად, ნამდვილად ძალიან მაღალია, ესე იგი არაორგანული ინსომნია, ანუ ძილის დარღვევები, რომელიც სხვადასხვა ტიპის შეიძლება იყოს, ადამიანების ერთ ნაწილს უჭირთ ჩაძინება, მეორე ნაწილს შენარჩუნება, ანუ ღამის განმავლობაში რამდენჯერმე იღვიძებს და ვეღარ იბრუნებს ძილს, ამ პირიქით ცოტა ადრე ეღვიძება და მერე ასევე ვერ იბრუნებს ძილს. აბსოლუტური სიმართლე ბრძანეთ, იმიტომ რომ ნორმალური ადამიანური ცხოვრება ძილის ციკლის გარეშე წარმოუდგენელია, თუმცა ეს არ არის მოსვენების ფაზა. ამ ფაზაში მიდის მთელი რიგი პრობლემები. ძილში უნდა მოხდეს ამიღებული ინფორმაციის დალაგება, გამყარება. დღეს კომპიუტერული ტექნიკის პერიოდში ხშირად საუბრობთ ფაილებზე, აი ფაილებში და არქივება ხდება ამ მასალების გარკვეულად. ყოველ შემთხვევაში ასეა, თუ ისე ძილი არის ძალიან მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვანია რამდენიმე მომენტიდან გამომდინარე. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მაგალითად კორტიზოლი, ჰორმონი, რომელიც სტრესის ჰორმონია, გამოიყოფა მხოლოდ და მხოლოდ განთიადისას. ჩვენ გვაქვს კორტიზოლის მაგალი დონე და ძალიან ბევრ პაციენტს უთქვავს, რომ იცი, აი შფოთვით ვიღვიძებ, იმიტომ რომ კორტიზოლი გამოიყო და შემდეგ დღის განმავლობაში მცირდება და ღამე უკვე დაწოლის წინ უკვე მელატონინის წარმოება უნდა დაიწყოს. ჯანსაღი ცირკულაცია. ამაზე მიბმულია თქვენი კანის ნაოჭი. ამაზე მიბმულია თქვენი ფარისებრი ჯირკვალი. ამაზე მიბმულია ყველაფერი, თქვენი სასქესო ორგანოები. მაგალითად მამაკაცებში განსაკუთრებით დილის საათებშია მამაკაცური ჰორმონის გამოყოფის ტესტოსტერონი ყველაზე ჭარბია დილის. და ამიტომ აუცილებელია სწორი ძილი, ხანგრძლივობა დაცული უნდა იყოს და ელემენტარულად აი მელატონინის მოხმარება რატომაა მნიშვნელოვანი, რომ
ფუნქციურად ხელი შეუწყო დილით გაღვიძებას, რომ სწორად წავიდეს ეს ციკლი, თუ გაკლია დროულად დაიწყოს. ამიტომ არის, რომ მელატონინის წარმოქმნა იწყება მაშინ, როდესაც შენი თვალის გუგა არის დაფარული ბნელა. Da, am dros, gvičiravs gadgetebi, gadgetebi, da, helovnurat vangrevt im cikls, რომელიც ბუნებამ დაგვამადლა და მოგცა. Თუკი ბუნებრივად არ გამოდის ეს ჩაძინება და მელატონინის გამოყოფა და თვალის დახუჭვა და მოდუნება გონების. ხელოვნურად მისი შეტანა და დავუშვათ მედიკამენტით მოხმარება. კი ბატონო. Და თან ამბობენ რომ თითქოს მიჩვევა იცის მერე და ნუ კი ბატონო. Რა შეეხება მედიკამენტებს? Კი ახ არსებობს მედიკამენტები, ბენზოდიაზეპინები, რომელიც არის ის პრეპარატები, რომელიც მიჩვევის მაღალ რისკთან არის დაკავშირებული მათი მოხმარება და მათი გამოწერა აუცილებლად ხდება სამედიცინო კონსულტაციის შემდეგ. Მაგრამ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ასეთი ტიპის პრეპარატებზე, გარდა იმისა, რომ მიჩვევის მაღალი რისკია, არის გარკვეულწილად რეაქციის მოდუნების რისკი, რაც მეორე დღეს მანქანის მართვას და ასე შემდეგ და მთელი რიგი ამოცანების განხორციელებას აუარესებს. Ამ თვალსაზრისით, ერთ-ერთი ყველაზე გამომდგარი საშუალებაა მელატონინი, რომლის ზოგადად მნიშვნელობაზე არაერთი უკვე ძალიან კარგი პუბლიკაციაც არსებობს და როდესაც ჩვენ, აი მაგალითად ძილის ციკლში ჩვენ მელატონინთან ერთად გამოვიყენებთ ფარმაკოპეაში ათასობით წლის წინ ცნობილ გვირილას ძალიან კარგი შედეგებია, იმიტომ რომ გვირილა თავისთავად ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ანთების საწინააღმდეგო მოქმედებაც ახასიათებს სხვათა შორის და ამავე დროს თუ B ჯგუფის ვიტამინი, კერძოდ B6 თუ არის დამატებული ამაზე, ის სიზმრის სტრუქტურირებაში იღებს თურმე დადებით მონაწილეობას, იმიტომ რომ ეს არის ვიტამინი, რომელიც კარგად მუშაობს ცენტრალური ნერვული სისტემის გარკვეული გამოფიტვის შემთხვევაში. ანუ კოშმარები აღარ დაესწრო. დიახ, დიახ, ესეთი ფიტოთერაპიული საშუალებები, რომელიც უფრო საკვები დანამატის სახით არსებობს, პირველ ეტაპზე სანამ ექიმთან მიხვალთ, აი ამის გამოყენების პრინციპში შესაძლებლობა მოსახლეობას აქვს. არ მოიძიონ მძიმე პრეპარატები. დღეს ძალიან პოპულარული გახდა ანტიდეპრესანტების ტირაჟირება. ჩემი მეზობლის ბიძაშვილს ჰქონდა რაღაც შემნაირი და იმას დაუნიშნა ექიმა და ამ წამალს მე გამოვიყენებ. სამწუხაროა, რომ ეს პრეპარატები ხელმისაწვდომია. აი პრეპარატზე მინდა რომ ვკითხოთ, მისი მიღება შესაძლებელია ექიმის ნებართვის გარეშე? ესა საკვების დანამატი ფიტოთერაპიული, რომელსაც ვიყენებთ. აი მაგალითად შეიძლება ადამიანი, რომელიც იმყოფებოდა მკურნალობაზე, უკვე როცა ხსნის ამ მედიკამენტებს, მაშინაც კი მხარდაჭერის მიზნით შესაძლებელია ცოტა ხნით იყოს გამოყენებული. Da, თქვათ კონკრეტულად ძილის წინ ხო არ უნდა მიიღო, ალბათ რაღაც 1 საათით ადრე ან 2 საათზე, სანამ ძილს საპირებ თუ როგორ. Ინდივიდუალურია ძალიან. ზოგადად 30-40 წუთით ადრე მაინც უნდა იყოს მედიკამენტი, შენარჩუნებული უნდა იყოს 7 პერიოდი მედიკამენტის მიღებიდან დაწოლამდე. ამ დროს შეიძლება აი ჰიგიენის იმ ნორმების დაცვა, როგორიცაა გამორთე შენი გაჯეტი, ჰაერზე გადი, არ მოწიო ციგარეტი, იმიტომ რომ ციგარეტი აუცილებლად აქტივატორია და ძილის ციკლს სერიოზულად უტყავს. რაც ახლა დღეს აქ არის წარმოდგენილი, როგორც მიხვდით, ერთი ძილის წინ უნდა დალიოს ადამიანმა. მეორე დღის განმავლობაში შფოთვის მოსახსნელია, ასევე შესაძლებელია ძილის წინაც ორი აბის მიღება, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო შემადგენლობა აქვს. თუ ერთში შედის გვირილა, მელატონინი და B ჯგუფის ვიტამინი, ესა ნამდვილად საძილეს საშუალება. მეორე საშუალება, რომელიც ნევროზალი ძალიან ცნობილია დღეს უკვე, საქართველოში მე მგონი არ არის ადამიანი, რომელიც არ იცნობს ამ პრეპარატს. აქ შედის სამი საშუალება, ესა კატაბალახა შედის, სვია შედის და პასიფლორა. სამივე მათგანი გამოყენებულია ფარმაკოპეაში მასმერე, რაც არსებობს მედიცინის ზოგადად მცდელობა ბალახეულებით
კურნალობის მცდელობა. ზოგადად ფსიქიატრიული პრეპარატები გაჩნდა მხოლოდ 1952 წელს პირველი ფსიქიატრიული პრეპარატი მიზნობრივი და მანამდე ადამიანები იღებდნენ მცენარეულ საშუალებებსაც, ბუნებრივ საშუალებებსაც. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონინო. ესე იგი, ამ ჩვენი საუბრის ბოლოსკენ შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ თუკი გეცოთ ჩივილები, მაგრამ ეს ჩივილები არ არის ისეთი, რომლის გამოც უკვე ექიმთან ვიზიტის დროა და ფიქრობთ, რომ შეძლებთ ამას საკუთარი ძალებით სახლში გაუმკლავდეთ, მაშინ ესე იგი ძილის მოწესრიგებაა რეკომენდირებული, ასევე ძილის ჰიგიენა ძალიან კარგი ტერმინია ალბათ ამ ყველაფრისთვის, ასევე სუნთქვითი ვარჯიშები, რომლებიც ხანგრძლივი ჩასუნთქვით და ამოსუნთქვით ჩვენ მოვატყობთ, რომ ყველაფერი მშვიდად არის და ეს შფოთი ალბათ მინელდება და მესამე დავარეგულიროთ და ზომიერად მოვიხმაროთ ყავა, კოფეინის შემცველი პროდუქტები და მოვიხმაროთ ის ფიტო მედიკამენტები, რომლებიც სახლის პირობებში შეამსუბუქებს ამ მდგომარეობას. მაგრამ აუცილებლად გვახსოვდეს, რომ ექიმი ყოველთვის არის სწორი გამოსავალი. Ძალიან დიდი მადლობა. Მადლობა თქვენ მოწერილობისთვის.